Წელს გადაიცა 25 ოჯახს, 4 უკვე გადაცემულია და დღეს ხვალზე კონკრეტ ოჯახს გადაიცემა სახლები. Სულ კორწკის განმავლობაში არის 41 სახლი აშენებული ჩვენში. მომავალ წელსაც გაგრძელდება პროექტი და მინიმუმი 25 სახლი აშენდება მომავალ წელსაც. და ეს პროექტი გაგრძელდება ზუგდიდის მუნიციპალიტეტში. შვიდი წელიწადია, რაც ვიყავით ძალიან რთულ მდგომარეობაში, იმდენად გაითავისეს ეს ჩვენი მდგომარეობა ამ ჩვენმა მთავრობამ და იმდენად გულთან მიიტანეს ეს ყველაფერი, რომ მე მადლობის მეტი არაფერი არ შემიძლია რომ ვთქვა, იმიტომ რომ ჩემთვის იყო ეს, რა ვიცი, ჩემთვის სასახლეა ეს. იმ ხელაზე ბედნიერი ვარ მე დღეს აქ ამ სახლის ასეთი მთავრობიდან, ასეთი პატივიცემი და ასე დიდი ყურადღებით და რა ვიცი, კარგის მეტი რა მეთქმის და მადლობას უხდი ძალიან დიდს, იმიტომ რომ ვიყავით ძალიან რთულ სიტუაციაში.